თქვენ ირჩევთ ციფრული უნარების განვითარების კურსს, რომ მიიღოთ გამოცდილება, რომელიც თქვენს ცოდნას პრაქტიკულ უნარებად აქცევს. ცხადია, რომ თითოეული ჩვენგანი დღეს ციფრულ ტექნოლოგიებზე დამოკიდებული, რაც თავისთავად სწრაფად იცვლება და ვითარდება. Რა უნდა ვიცოდეთ ახალი ციფრული სამყაროს პირობებში? Როგორ გამოვიმუშაოთ უნარები, რომ მომავლის გამოწვევებს მომზადებულები დავხვდეთ? უნდა ვიცოდეთ ციფრული კომუნიკაცია, მედია პლატფორმების განსხვავებები, სოციალური ქსელის ეფექტები, დიზაინ აზროვნების სისტემა, თანამედროვე ციფრული პრეზენტაციის დაგეგმვა და განხორციელება. Არა აქვს მნიშვნელობა სტუდენტი ხართ თუ კურსდამთავრებული. ციფრული უნარების განვითარების კურსი არის ყველასთვის, ვისაც სურს არ ჩამორჩეს თანამედროვე სამყაროს. Თუ გაინტერესებთ ციფრული კომუნიკაციის სფერო, სურთ განავითაროთ თქვენი იდეები ან იცოდეთ როგორ მოიძიოთ საჭირო რესურსები, მაშინ ეს კურსი თქვენთვისაა. Სამი ტრენერის მიერ მომზადებული 6 ძირითადი თემა და თქვენზე მორგებული სწავლების ჰიბრიდული მოდელი. Practicat gajerebuli teoriebi da cifruli unarebi shezena. Rats tkuen momovali gamozoebisatvis mogamzadebt. Mogesalmebit. Rogorc itsit, me da chemi ori kolega Ketevan Ochkhikidze da Tamta Turmanidze uzghobit cifruli unarebis ganvitarebis or modulian kurs. Pirveli moduli analoguridan cifrulamde dasrulda. Იწყება მეორე ეტაპი, რაც პირველის მსგავსად აერთიანებს 6 მსხვილ თემას, რასაც 6 შეხვედრის განმავლობაში გავივლით. Erasmus Plus-ის პროექტ Connect-ის ფარგლებში მომზადებული კურსის საბოლოო მიზანია, რომ დაგეხმაროთ თქვენი იდეების დახვეწასა და მათი სტარტაპებად გადაქცევაში. ამიტომ ჩვენი კურსის მეორე მოდული სწორედ ამ მიზნის მისაღწევადაა ფოკუსირებული. Თავდაპირველად გაგაცნობთ ციფრულ ეპოქაში სტარტაპების დაგეგმვის და დაწყების ახალ მიდგომებს. ვისაუბრებთ სტარტაპების 5 ყველაზე გავრცელებულ მოდელზე და ასევე იმის შესახებ, თუ როგორ ხდება მათი განვითარება. მოდულის ფარგლებში შევეხებით დიზაინ აზროვნების კონცეფციას, დიზაინ აზროვნების პრინციპებს და პროცესს, საფეხურებს, რომელიც უნდა გაიაროთ დიზაინ აზროვნების კონცეფციის მიხედვით. შედეგად გავიგებთ, რატომ არის უკეთესი იდეების განხორციელება დიზაინ აზროვნების დახმარებით. Ნებისმიერი ბიზნეს იდეის ფორმირებამდე აუცილებელია ინფორმაციის შეგროვება, დახარისხება და განსაზღვრა. ასევე შედეგის მისაღწევად მნიშვნელოვანია სტარტაპების სტრატეგიის გეგმის, ეგრეთ წოდებული SWOT ანალიზი. ჩვენ მოგიყვებით მარტივად ციფრული ბერკეტების საშუალებითა და მინიმალური რესურსების დანახარჯით, როგორ უნდა გააკეთოთ სტრატეგიის გეგმის ანალიზი. მეორე მოდულში თქვენ გაიგებთ, თუ სად და როგორ მოუძებნოთ პოტენციური პარტნიორი ორგანიზაციები, ისე როგორც ონლაინ პროგრამები თუ გრანტები. აქვე ვისაუბრებთ ონლაინ პრეზენტაციის მომზადების ელემენტების შესახებ. მეორე მოდული Digital Tools, ანუ ციფრული ხელსაწყოები მოიცავს 2 საშინაო დავალებას და 1 ონლაინ ტესტს. Modulis პირველი დავალება ეფუძნება დიზაინ აზროვნების კონცეფციას და მისი მაქსიმალური შეფასება 10 ქულა. მეორე დავალება, რომელიც ასევე 10 ქულით ფასდება, ეხება ონლაინ პრეზენტაციის შექმნას. Modulis ფინალი 18 კითხვიანი ონლაინ ტესტია, რაც თითო გამბლილ თემასთან დაკავშირებით 3-3 კითხვას აერთიანებს. ჯამში ციფრული უნარების კურსის ორივე მოდულის უმაღლესი შეფასება გახლავთ 100 ქულა. შეფასების კრიტერიუმები და ტრენინგის დაწვრილებითი დეტალები შეგიძლიათ იხილოთ კურსის სილაბუსში. Მე შეგახსენებთ, რომ სერტიფიკატის მისაღებად მონაწილემ უნდა გაიაროს სწავლების ყველა ეტაპი, რომელიც მოიცავს 3 ძირითად კურსს. ჩვენი კურსი ამ პროგრამის მხოლოდ მეორე საფეხურია. გისურვებ წარმატებებს, შევხვდებით მეორე მოდულზე. მადლობა. Თქვენ ირჩევთ ციფრული უნარების განვითარების კურსს, რომ მიიღოთ გამოცდილება, რომელიც თქვენს ცოდნას პრაქტიკულ უნარებად აქცევს. Ცხადია, რომ თითოეული ჩვენგანი დღეს ციფრულ ტექნოლოგიებზე დამოკიდებული, რაც თავისთავად სწრაფად იცვლება და ვითარდება. Რა უნდა ვიცოდეთ ახალი ციფრული სამყაროს პირობებში? Როგორ გამოვიმუშაოთ უნარები, რომ მომავლის გამოწვევებს მომზადებულები დავხვდეთ? უნდა ვიცოდეთ ციფრული კომუნიკაცია, მედია პლატფორმების განსხვავებები, სოციალური ქსელის ეფექტები, დიზაინ აზროვნების სისტემა, თანამედროვე ციფრული პრეზენტაციის დაგეგმვა და განხორციელება.
Ara aks mnishvelova studenti kharti kurs damtvarebuli. Cipruli unarebis ganvitarebis kursi aris qvelastvis, visats surs ar chamorches tanamedrove samqaros. Tu gainteresebt cipruli kommunikatsiis sfero, surt ganavitarot tkveni ideebi an itsodet rogor moizvit saqero resursebi, mashin es kursi tkventvisaa. Sami treneris mier momzadebuli 6 dziritadi tema da tkvenze morgebuli stavlebis hibriduli modeli. Praktiket gajerebuli teoreebi da cipruli unarebis shezena. Rați tkuen, mama voli gamut oebisatvis mogamzadebt.